ძმას და როა, როგორ ახარ? ესე იგი, რამოდენიმე მეკითხები იყო სანამ ვიდეოს დავიწყებ რა, როგორ შემოვიდე სერვერზე და ასე შემდეგ. ბიჭებო, Rage Multiplayer-ი დაგუგლე თუ არა გადმოწერილი, დაინსტალირებ, რა თქმა უნდა ჯეტია უნდა კონდეს ნაკიდი აუცილებლად. ჩართავ ამ თამაშს სერვერებში, გადადიხარ და აი აგერ წერია driver RP. 183 კაცი არის ახლა შესული და იდეალური დრო არის იმისთვის, რომ შეხვიდე და გაფარმო სერვერი რა, იმიტომ რომ ამ დროს ანანას იღირს $174 რა. ესე იგი, არ დაგავიწყდეს პრომო კოდი და უშუალოდ ვიდეოზე გადავალ. ახლა დღეს გვაგძმაო PUBG Lite, სადაც ანუ ახალი აპდეიტი გაკეთდა, მაგ აპდეიტზე უკვე ვიდეოში მოგიყვები და ასევე გავხსნით დღეს кейსებს რა. დასწრე ლაიქ, დასწრე subscribe-ს და არ დაგავიწყდეს კომენტარი. წავიდა. ესე იგი, რა შეეხება PUBG Lite-ს რა. აპდეიტი გააკეთეს, ევენთივით გააკეთეს რა, გუშინ გააკეთდა ეგ ევენთი. აი ამ ადგილას შედიხარ, აი აქ დროპი რო واردება და ნახე 70 ცალ, ანუ რა ქვია ამას, რავი, медаლს იღებ. კავშე 7 ტური უნდა ითამაშო ვიკენდში რა. 7 ტურს ითამაშებ ვიკენდში და მოგცემს 70 ცალს, აი ამ რა ქვია ამას, კაცო, რა ვიცი, კოინი. აი ამ კოინებით უკვე ხსნი кейსებს რა, რასაც დღევანდელ ვიდეოში გავაკეთებ, ამიტომ თუ გაქვს PUBG Lite-ი ძმაო, შემოვარდი, ითამაშე 7 ხელი ვიკენდი და დაითრიე ესინი რა, ზმანები რა, შეიძლება ლეგენდარიც ამოვარდეს, რას გაიგებ რა. ესე იგი, ყოველ 5 დღეში იცვლება ეს, მაგალითად 5 დღის შემდეგ იქნება, რომ მაგალითად ერანგელში უნდა ითამაშო 7 ტური და ისე მოგცემს 70 ცალს რა. ამიტომ ახლა უშუალოდ პირდაპირ გეუბნები გადავდივარ кейსებზე. 77 ცალი მაქვს. ნეტავ რაღეს კი არ ვიცი ბიჭო ისინი. Ну, ახალ აპდეიტებს ყოველ დღე აკეთებენ. ძალიან მიხარია, რომ ძალიან კარგად ხედავენ აი ამ თამაშს, დაჟე Steam-ის PUBG არ არის ეგეთი მიხედილი, როგორც ეს თამაშია რა. და კაუჩი პირველი кейსი დავწხოთ, ხო? კი, უნდა დავწხოთ, აბა რა. ეს რა არის? 10 აიტემი ერთათო. 40. 10 აიტემი ერთად გავხსნათ? მოდი, ცალ-ცალკე გავხსნათ რა. მაინტერესებს აი მაგას აქ ექშენ. ბიჭო, აი ამ გახსნებში არა მაქვს ეს ბედი და რა გავაკეთო გეხოწები. მაგარი მოტკოცული შარვალია მოვაგდე. აი რატო, აი რატო, აი ამას $1000-იან кейსებში ხომაც. აი მე ხო არ გადაობ, ბიჭო. დავაი ამოიცვა. მე ხო იცი პლაშებთან დაკავშირებით როგორი დამოკიდებულება მაქვს. აუ, რა მაგარი პლაში არის, ბიჭო. ბაზარი არა აქ, სეტი საწყობის სუნი მცემს მე რაღაც. ოკეი, 5? ეხა 5-ზე გადავედით. აუ, არა, რა გავხსენი, ბიჭო. რა, არ მინდა ეს რა არის ესო? რა დროს Power Ranger-ი არის? რა, არა გადი იქით, კაცო, ესენი მომეც. ესენი არ მომწონს, აი რა დებილობ, რა ჯანდაბად მინდოდა ეხლა ეგ რომ მომცა. არა, დებილობები არის, აქ იქეთ გადადი. წავიდა შემდეგი. რამე შარვალი ლეგენდარი. ეგ ქუდი იმას წამოდის. ლეგენდარი. ვისა, ბიჭო? პლაშები მაქვს, აი ყოველ სად არის ჩემი პლაში? აა. ой, бля, პლაში სად არის? არ მინდა ეს ქუდი, კაცო. პლაში დამანახეთ. ხوارღად აგე მოვიდა ბიჭო, კინაღამ გამცრა. ნახე რა მაგარი თემა არის ე. მომწონს, მაგრამ აი ამ პლაშს გადავიცმევ, ცოტა უფრო დასტოინი არის. კარგი არის, მომეწონა ეს, გადავედით სტორიში. და წავიდა შემდეგი. მიდი, ლეგენდარი შარვალი მინდა რა. არ მინდა ეს რაღაცა თე. არ მინდა. ცუდი არ არის. მომწონს მაგასაც მოვიზომავ. ეზე და არ მაინტერესებს ვაფშე. ეს ნიღაბებზე ვერ кайფობ, რამე სერიოზული თუ არ არის. რაღაცა ზედებია მოდის მარტო, ბიჭო, სეტი ამოაგდე რაღაც. მაგარი სათვალია საღოლ. მაგარი კურთკა არის საღოლ. არ მინდა ესენი. აუ, ნახე რა ლეგენდარი ტრიკო ამოვაგდე. მიდი ბიჭო, ხო არ გადაობ კარჩიკის სკინი ბიჭო. კარჩიკის სკინი სად არის? სად არის? ვიაფო პანიკაში ვარ ახლა. ნახე რა კარჩიკის სკინი ამოვარდა.
მაგარი ვეში არის. ეკვით მიეცი, ბაზარი არა. გადავედით. რამდენი? 2 ცალის გახსნა გადაგვჭა რა. არ მინდა ეს გეხოწები რამე წესიერი ამოაგდე რა თვალეს ხუჭავ. ქუც არა უშავს სხვათა შორის. Всё გამithავდა 0-ზე არის. ბიჭო, кай რაღაცეები ამოიყარა სხვათა შორის, გაგიკვირდება და არა, ქუდი ასწორებს. ქუდი кайა, ეს მაინტერესებს. ესეც მაგარი თემა არის, სავარაუდოდ ეს უნდა მოიხსნა, ხო? ხო, ბაზარი არა. Просто მე რა შლემს რო დაიფარებ, მოგხდის რა. ეს რა არის? ეს რაღაცა ბიზნესმენის თემა არ გჭირდება X2 მაგ, ესა. ეს ტოპიკი რაღაცეები არ მევასება. კაუჩი ყველაზე მეტად გამისწორდა ეს და აი ეს რა. მენა კაშკაშებს, მაგრამ აი ამას ჩავიცმევ და ამის შესაბამისი, ნუ ქუდი მომწონს. ეს არ მჭirdება, მასკები თავზე ეს არ მჭirdება, არც ეს არ მჭirdება. Ну ამეებს უკვე შემდეგში დავხსნი რა. ესე იგი, ძმაო, დღეს რა თქმა უნდა დიდი ვიდეო არისო, რაც თავარი აპდეიტის შესახებ გითხარი და საკმაოდ კარგი სკინები ამოვარდა, მით უმეტეს აი ეს კარი სკინი და აი ეს ტყავის პლაში მაგრად დამევასა რა. იმენა გაასწორა ძმაო. ამიტომ ძმას ვენაცვალე, დასწრე ლაიქს, დასწრე subscribe-ს და კომენტარებს ველოდები. გაინტერესებს თუ არა შენ ესეთი ვიდეოები, რომ ბლომად кейსები მოვაგროვო და ბლომად დავხსნა. ბარემ 3000 გვაქვს, მოდი და 3000-ად სხვათა შორის აქაც ცუდი რაღაცები არ ცვივა, მაგრამ უმეტესად ტრიკოები ამოდის რა. აი ესეთი ტრიკოები ამოდის უმეტესად რა. მაგრამ არა უშავს გავყიდი, სილვერებს დავაგროვებ და მერე სილვერ მაღაზიაში რამე სერიოზულს დავითრევ მაგალითად ამ მას ან M4-ს. ბევრი რაღაცები არის, ძალიან კარგად ხედავენ ამ იმას თამაშს და ძალიან მომწონს რა. Всё, ძმაო, დღეისთვის ეს იყო გელოდები Driver RP-ზე, ან გელოდები PUBG Lite-ში. ერთი რაღაცა მაინტერესებს. PUBG Lite-ის რუმებზე რა აზრის ხართ? სტრიმზე რო PUBG Lite-ის რუმები გაუშვა რა. რუმების იმე ისინი არ არის პრობლემა, დავითრევ, თქვენ უბრალოდ მითხარი რა აზრის ხართ PUBG Lite-ის რუმებზე. დღეისთვის ეს იყო ძმაო, მოხიე.